გულით ჩაიარა კიდევ ერთმა სეზონმა. თურმე იმდენი გვიყურებს თვითონაც არ გვეგონა. გვიყურებდნენ დიდები და იქვე მათი შვილები, ყველა ისე იცინოდა რომ უჩანდა ტკბილები. ჩვენი ყველა პროექტი ხომ სანამოს გადიოდა, მეორე დღეს მშველიერი რეიტინგი ცვიოდა. ჯერ ხუთშაბათს და მერე შაბათ-კვირას გადიოდა, გიმეორებთ მშვენიერი რეიტინგი ცვიოდა. აქ მოსვლაზე არავის არ დასცდენია უარი, თქვენთან ერთად ხალისობდა ყველა ჩვენი სტუმარი. ვმღეროდით და ვღადაობდით ნიკუშა და პატა, სომეხიც კი ვითამაშე გენაცვალე წავატა. 10 საათზე ყველა ტელევიზორებთან ჯდებოდა, გვიყურებდა ხალისობდა და სიცილი ტკბებოდა. სერიალს თუ გადაცემას ხალხი ნუ დამელოდა, რადგან უფრო გასართობი სხვა არ ეგულებოდა. ხშირად გაგვიკეთებია იმერელი კახელი, მილიონებს გასცდენია ხშირად მათი მნახველი. წერილებიც კი მოგვსვია ბევრჯერ უთქვამ სუფრაზე, ძალიან გთხოვთ მიხომარო პარასკევს დაამატე. ჩვენი ყველა პროექტი ხომ საღამოს გადიოდა, მეორე დღეს მშვენიერი რეიტინგი ცვიოდა. ჯერ ხუთშაბათს და მერე შაბათ-კვირას გადიოდა, გიმეორებთ მშვენიერი რეიტინგი ცვიოდა.